иностранную. Да. Ну, мне, в отличие от только в одном. Надо было, что я сижу. Перевод то, что меньше. ქართული, ხოლო საქართველოსი. ორგანიზაცია სამსახურია და რასაკვირველია საქართველოსი. მათემატიკურად რა. ხო, ახლა სახელმძღვანელო რომ იქნება? რამოდენიმე ფაქტორ შეუწყობ ხელს და მათგან რამოდენიმეს მოგახსენებთ მე. პირველი მნიშვნელოვანია იმით, რომ მოხდება ქართული ენის პოპულარიზაცია. მოხდება ქართული ენის პოპულარიზაცია, ეს ნიშნავს, რომ შენი ქვეყნის პოპულარიზაცია მოხდა. იმიტომ რომ ერთადერთი ქვეყანა ვართ, სადაც ქართული ენა სახელმწიფო ენაა. ჩვენ კონტრიულად ხედავთ, როგორი ინტერესია უცხოელების ქართული ენის შესწავლის მიზნით და ეს ხდებოდა ყოველგვარი პროგრამების გარეშე. და სასწავლო წლის ბოლოს გვექნება უკვე ორივე საფეხურის სახელმძღვანელო. ძალიან რთულია ქართული ენაზე ლექციის მოსმენა. სწავლის პროცესი არასდროს არ არის მარტივი, თუმცა ენის ბარიერი კიდევ უფრო ამძიმებს ამ პროცესს. მადლობა ლექტორებს, რომ საშუალებას მაძლევენ რუსულად გავსცე კითხვებს პასუხი. მე ვალდებული ვარ ვიცოდე ქართული ენა და ბევრსაც ვემზადები ამისთვის. მიხარია თუ ახალი სასწავლო სახელმძღვანელო იგივე მდგომარეობაში ჩააყენებს ქართულ ენას, როგორც სხვა უცხო ენებს და სწავლის პროცესსაც გაამარტივებს.